დავრუნდით ეთერში. ჩვენი სტუმარი არის ლევან ბიბილეიშვილი, რეჟისორი და დღეს უნდა ვისაუბროთ საქართველოს კინოცენტრის პროექტზე, კინოსკოლაში, რომელიც უკვე რამდენიმე წელია, რაც მიმდინარეობს და ხორციელდება საქართველოს განათლების სამინისტროსთან ერთად და პროექტის შესახებ ლევანი ძალიან ბევრ სოფელში უკვე რამდენიმე წელია, რაც ამ პროექტის წევრი არის. შეიძლება ითქვას ქუთაისში ერთ-ერთი ვეტერანი წევრი ვარ ამ პროექტის. მესამე წელი არის, მინდა ვთქვა, რომ ძალიან არაჩვეულებრივი პროექტია თავის შინაარსით, თავისი ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურით, ძალიან გამართული, კარგი პროექტი. Да, სკოლებშიდაც ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ჩემთვის მაინც და თუმცა უკვე გასაკვირი აღარა, ეს პირველ წელს იყო გასაკვირი. პერიფერიულ სკოლებში გაცილებით უფრო დიდი ინტერესი არის, ისევე როგორც ადმინისტრაციისგან, ასევე მოზარდებისგან კინოს მიმართ, ვიდრე ცენტრალურ სკოლებში, თუმცა ქუთაისის ცენტრალურ სკოლებში. იმიტომ განსაკუთრებით მოკლებულები არიან ალბათ ამ სიამოვნებას, ვიდრე ჩვენ ქალაქებში. ახლა ნუ კი, გასაგებია, რასაც ამბობთ, მაგრამ ჩვენ ქალაქებში და ძალიანაც გარკვეულიც არ არიან, ასე რომ ვთქვათ, ქალაქებში, ანუ ცენტრალურ სკოლებში, კინოში, მაგრამ ცენტრში რაღაც მე შევამჩნიე, რაღაც უფრო რაღაც ისეთ კულტურულ წნეხში არიან, რომ აღარ ჭირდებათ უკვე. იქ ფიქრობენ, რომ აღარ ჭირდებათ. ხო, ფიქრობენ, რომ აღარ ჭირდებათ. პერიფერიაში უფრო არ არიან, უფრო თავისუფლები არიან და შესაბამისად მათი მიმღებლობა, რაღაცის მიღება უფრო ღია არის რა, ვიდრე ასე ვთქვათ აქ ქალაქელ ახალგაზრდებში. ამიტომაც მე პირადად უფრო სიმართლე გითხრა, იქ სიამოვნებში. კი, კი, ძალიან, ძალიან სასიამოვნოა და და ახალგაზრდები ძალიან აქტიურები და ძალიან მოტივირებულები არიან რა და მართლაც რომ ეს ერთადერთი რაღაც შეიძლება ითქვას ჩემთვის ახლა განათლების სისტემაში ამ შემთხვევაში ამ ცირე ვთქვათ მონაკვეთში მომუშავე ადამიანისთვის ფიქრობ რომ ერთადერთი რაღაც პროექტი არის რითაც შეიძლება რაღაც ახალი ხატრულობის შეგრძნება შეიტანო სკოლაში. ანუ ეს არ არის რაღაც სტრუქტურაში მოქცეული ცოდნის გადაცემა, რაღაც აბსოლუტურად იმპროვიზაციულია და შესაბამისად მიზანი ხო ის არის ამ პროექტის, რომ რაღაც კინოხელოვნების პოპულარიზაციის. ხო, მიზანი ის არის, რომ კრიტიკული, ესთეტიკური. ხო, არა, უფრო მიზანი ის არის, რომ რაღაც გარკვეულწილად გვარი რაღაც ამ სახით ჩემი აზრით უფრო რაღაც დისკურსი წარმოშვა და უფრო ასე ვთქვათ იდეურად თუ როგორ აღიქვამენ იმ თემებს, რასაც ფილმი არის გადაღებული, როგორი აქტიურები არის. ცოტა რთული არის ვთქვათ მაგალითად ისე სუფთა არტჰაუსიანა ხო და ამაზე რაღაც განვთქვან, იმიტომ რომ აქ უკვე გარდა შინაარსისა და გარდა იმისა კიდე კინო ესთეტიკაზე და თვითონ კინო სემანტიკაზეა საუბარი. ხო, მაგრამ ის რო ვთქვათ რაღაც გარკვეული ფილმები, რომელსაც დღეს არანახებენ, არ არის ისეთ პოპულარული, ხო? მაგრამ შეიძლება არ იყოს ესე ვთქვათ პირველი რანგის ფილმები, თუმცა შინაარსობრივად ცოტა სხვა თემებს ეხებიან და ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ის აქვს რა დამოკიდებულება. მაშინ ვისაუბროთ აი რომელ კლასელები არიან ამ პროექტის მონაწილეები, ძირითადად აუდიტორია და რამდენი წელია შენაც დაიწყო პრინციპში ეს პროექტი დაწყების დღიდანვე ხარ ამ პროექტში? არა, მე მეორე წელს მივედი, მგონი 4 წელი არის, მესამე წელია მე მონაწილეობ ამ პროექტში და სამიზნე აუდიტორია ძირითადად არის მერვედან, მეცხრედან და მაღალი კლასები, მაგრამ არის სიტუაციები. ეს ერთიანად მათთვის მთლიანად ან შეკრებები. კვირაში ერთხელ, კვირაში ერთხელ გაკვეთილების შემდეგ იკრიბებიან და ტარდება ფილმის ჩვენება, თუმცა ხანდახან არის, რომ თქვათ ბაზაშიც გვაქვს ისეთი ფილმები, თქვათ მე-6-ე, მე-7-ე კლასელთათვის, ხო, რა, უფრო ხანდახან არც მათ უნდა დაწყვეტო გული, ხო, არის ანიმაციური ფილმები, ახალი, თქვათ, თარგმანები, გადათარგმნილები და მაგრამ ძირითადად უფრო აი მაღალი კლასები. აი თუ არის რომელიმე ისეთი ფილმი, რომელსაც ეს ყველა ერთხმად თანხმდება, ესე რომ თქვათ, ყველასთვის. ხო, აი ზუსტად ეგ მომენტი არის, თქვათ, მაგალითად, დღეს აი ვარციხის სკოლაში გაცილებით უფრო მეტი ადამიანი მოზარდები ესწრება, საერთოდ 30 შემოდის და 30 ვერ რჩება და იგივე ფილმზე შეიძლება შარშან პირველ სკოლაში ჩვენები ქუთაისში და
15 ბავშვი ყოფილა 3 დარჩენილა. Ну, რატომღაც გადიან. მე ვიკითხები, რატო გადიხართ, რა მოგწონთ და ну, ეს ექშენი არა, არა, რაღაც აფეთქებები არა, სისხლები არა, ერთი ადამიანის გულისთვის მთელი მსოფლიოს გამოწყვეტები და წვლის, ანუ შენ შეგინიშნას ის რაღაც ეს გემოვნება შეიცვალა ამ ბავშვის. კი, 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 რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. დასრულების. რა თქმა უნდა. Ну, ისიც არის მომენტიც არის, რომ თქვათ ურთიერთობაში არიან ბავშვები, რომლებიც უფრო მეტად აქტიურობენ, თქვათ, რაღაცებს წერენ ამ თემასთან დაკავშირებით, ფილმის თემასთან დაკავშირებით და ვგრძნობ რა, რომ ყოველი მისვლის შემდეგ რაღაც ახალი და ახალი თავარი მომენტი ის აქვს რა და ეს უნდა გადალახოს ალბათ ყველამ, რომ რა შეიძლება მაქსიმალურად გახსნილები უნდა იყვნენ საუბრის დისკუსიის დროს, დისკუსიისთვის, ხო, რა ყოველთვის ეუბნები რომ უგონიათ რომ რაღაც მე მეტი ვიცი ან რა შეიძლება მე უფრო მეტ რაღაცას შემიძლია დავარქვა სახელი სპეციფიური ხო ხო თორემ ხარ შეგრძნებებით და რაღაც ხო შეიძლება მათ უფრო მეტი და ახალი რაღაც იგრძნონ ვიდრე მე რაღაც ფილმში და ყოველთვის ვეუბნები რომ მგონიათ ეს პირიქით თუ კი რაღაც სულელური კითხვაც კი თუ კი ის იბადება მას აქ აბსოლუტურად დავიდან ბოლომდე იმის უფლება რომ ხო ლეგიტიმური იყოს ასე რომ ხო და მეტნაკლებად იზრდება ეს ნუ მე ურთიერთობაზე არის ხო რამდენად ვთქვათ გახსნი მოზარც რამდენად ხო ეს დავისტავად უკვე გამოცდილების მომენტი არის რა მე მახსოვს შენი ესე თქო მოსწავლეები ამ ამ კუთხით ესე რომ დავარქვა შარშან სამტრედის ერთ-ერთი სოფლის სკოლის მოსწავლეები იყვნენ მე მგონი თუ სწორად მახსოვს არა ეს ჩემი ჩემი მოსწავლეები არ იყო ნაკრები იყო და ერთ-ერთი სამტრედის ხო სამტრედის ჩემი არ იყო ჩემი შემდეგ ქუთაისში ჩამოდიოდნენ პრაქტიკაში სხვა ხო ფილმის ჩვენებებს დაესწრნენ კი ეს ფილმი ვაჩვენეთ იმიტომ რომ ეს ფილმი ჯანგო ვაჩვენეთ 3 საათიანი ფილმი მე ყო და ხალხი თვითონ სკოლაში 3 საათი აჩვენ მე უკვე დისკუსიისთვის დროც აღარ ჩებოდა რაღაც და ისე შევკარით მთელი ეს ასე ვთქვათ ნაკრები და ვისაც უნდა და ჩვენი სკოლების ჩვენება გავაკეთეთ ჯანგოსი წელსაც გვინდა ვთქვათ გავაკეთოთ ისეთ ჩვენება ერთიანი ჩვენება ახალგაზრდებს სადაც მე და ამ პროექტში დაკავებული ჩვენი კოლეგები ჩემი კოლეგები ერთად შევხვდებით და რაღაც ერთ ფილმზე თითო თქვათ მოხსენება 10 წუთიანი მოხსენებები თქვათ შეიძლება რომ გაკეთდეს და ან რაღაც ის შემოქმედებით იდეებსაც ხო არ აღძრას ხოლმე ამ ფილმის ჩვენებების შემდეგ ან მაგალითად აი ფილმის სპექტაკლების დადგმა ან კინოსკოლის ფარგლებში სხვათაშორის შარშანო ვიყავი მეც და მონაწილეობდი ზაფხულში იყო მე გორდში ვიყავი შეხვდა ეს სკოლა შარშან იყო ორკვირიანი ასე ვთქვათ მივლინება, სადაც ამ ორკვირის განმავლობაში ვაჩვენებდი ყოველ დღე ფილმებს და ამასთანავე კიდე პატარა მოკლემეტრაჟიანი ფილმიც გადავიღეთ სამოყვარულო დონეზე, ბავშვები ვინც იყვნენ, ყველა რაღაც აკვა, ვიღაცა რაღაც სიუჟეტების არის ეს ფილმი? აი ვიცი, სავარაუდოდ იქნება ვიღაცა რაღაც სიუჟეტების წერა დაიწყო თავისთავად, ხო, ნუ ეხა ნელ-ნელა ვთქვათ, რაღაც პატარ-პატარა დავალებები რაღაც ხო და სხვათაშორის გოგოები უფრო აქტიურობენ ყოველთვის როგორც წესი. ძალიან კარგია ეს მე მომწონს და ეს კარგად მეტყოლებს ისე ჩვენ ბუნებაზე, სადაც უფრო დღეს უფრო ხალი უფრო აქტიურია და ძალიან კარგია. ბიჭები უფრო რაღაც ჩაკეტილები არიან, რაღაც უფრო ვერ არიან იმდენად თავისუფლები და გოგოები უფრო გახსნილები არიან მუშაობაშიდაც და დისკუსიაშიდაც და უფრო მეტი კითხვაებადებათ, უფრო მეტი ასე ვთქვათ, უნდათ რომ გააცნობიერონ და მაგრამ არის რაღაც ფილმები, რომლებიც ვთქვათ, თარგმანები ცოტა რთულად მოიპოვება, მე მაინც მინდა რომ რამოდენიმე ფილმი უკვე შემოვიდა ამ კუთხე ამ ჟანრში და მაგრამ აი უფრო სოციალური თემატიკა რომ შევიტანო. რა თემატიკა ჭარბობს ხოლმე ამ ჩამონათვალში, რასაც აჩვენე? Ну, უფრო მაინც ასე ვთქვათ, კინოკლასიკა, მოდი ესე ვთქვათ რა, უფრო კინოკლასიკა და ხო აი 60-იანი წლების, 50-იანი წლების რეტრო ფილმები არის რაღაც ნეორეალიზმიდან, მაგრამ ნუ ომის თემა, თანამედროვე ფილმებიც თავისთავად ხო, მაგალითად კინკიდუკის ფილმები, 1-2 ფილმი. იქ ფაქტიურად ენაც არ ჭირდება ისეთი, ხო, ფაქტიურად დიალოგები არა.
არის ქართული ფილმები, მიშა კობახიძის, ოთარ იოსელიანის ფილმები, თენგიზ აბულაძის რამოდენიმე ფილმია, ორი ფილმი თუ არ ვცდები. Მაგრამ აი ცოტა სოციალური თემატიკაზე ვაკლია ფილმები. იქიდან გამომდინარე, რომ თარგმანი, ქართული თარგმანები არა და ნელ-ნელა უკვე ითარგმნება, მაგალითად დარდენების ფილმი დაიდო ახლა ორი დღე და ერთი ერთი დღე და ორი ღამე თუ ორი დღე და ერთი ღამე სოციალურ თემატიკაზე ძალიან კარგი ფილმი. Ну შეგიძლია ეს ფილმი შენაჩვენო, ხო? თქვენ ტინასთან შედგენილი როცა არის, შემდეგ უკვე შევა. Არა, ჩვენთან დაიდო ზუსტად ჩვენ ასე ვთქვათ, კინობაზაში შემოვიდა ეს ფილმი და ძალიან მინდა რომ კომომალში ეს თემატიკაც შევიტანო, რომ ყველაზე მეტად მე მგონი რას გვაკლია ჩვენ საქართველოსში, უბრალოდ ეს ყველაფერს ეთყობა, ზუსტად ეს სოციალური თემატიკა და სოციალური ასე ვთქვათ კონსტრუქტის თუ იდეის დამუშავება, ასე ვთქვათ ადამიანებში და ამაზე ფიქრი. და მინდა რომ აი ამ კუთხითაც მათი აზროვნება და დამოკიდებულება რაღაცის მიმართ ხო შეიცვალოს, იმიტომ რომ ეს ფაქტიურად ის თემა, რომელიც ან ძალიან ცოტათი არა, ტრანსლირება აქვს ძალიან ცირე სოციალურ თემატიკას რო ავიღოთ, ხო? კი, ჩვენ 1000 რაღაცას მოუსმენთ, რაღაც პოლიტიკურ დისკურსებს, რაღაცას რელიგიურ, მაგრამ რეალურად პრობლემები სადაცაა სოციალურ სფეროში, ხო? ის ნაკლებად შუქდება და ნაკლებად ასე ვთქვათ საინტერესო არის, რაღაც მექანიზმი მუშაობს, რომელიც ამ თემას გვარიდებს, ხო? რეალურად რო ავიღოთ თუნდაც ამას წინანდელი დღეების მოვლენები ყველაზე ნაკლებად იყო გაშუქებული. და რაღაც ისეთ თემები იყო წინ წამოწეული და ის რომ აი ზუსტად ეს არის ის შენთვის ანუ ხო ანუ უფრო საინტერესოა და მნიშვნელოვანია ამ თემების წამოწევა. კი, რა თქმა უნდა. და შენთვისაც როგორც რეჟისორისთვის? რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, საინტერესოა და მიმაჩნია რომ ყველაზე დიდი უბრალოდ იქიდან გამომდინარეა საინტერესო რომ მიმაჩნია რომ ყველაზე დიდი პრობლემები და არის ამ სფეროში, სოციალურ სფეროში მოუგვარებლობა, ესე რომ ვთქვა რა. თუ კი ეს მოგვარდა, ბევრი რაღაც ლაგდება. მაგრამ როცა ეს ვერ გვარდება, იმიტომ რომ რაღაც არა, რატომღაც მოტივირებული სახელმწიფო ამისთვის. ან შეიძლება ნაკლებად მოტივირებული არის, ხო? როცა მიდის რაღაც მიჩქმალოა და რაღაც თემების სხვადასხვა თემების პრო რაღაც კონსულირება თუ რაღაც ის, რომ რაღაც დაიმალოს ეს. ანუ რეალურად ხო რო ავიღოთ თუნდაც ბევრი 50-იანი 60-იანი წლების ევროპული კინემატოგრაფი უკვე კინემატოგრაფშიდაც საქართველოში ცოტა ნაკლებად არის ამ თემებზე საუბარი და სხვა თემებზე არის უფრო საუბარი და სხვა რაღაცებია უფრო ხო რაღაც. თითქოს მაგაო. ხო, ნუ კი ბატონო, გასაგები არის რომ ჩვენი მткиვნეული ასე ვთქვათ ადგილი არის აფხაზეთი, კი ჩვენი ერისთვის რა თქმა უნდა რაღაც არის ვთქვათ იქ მткиვნეული არის სხვადასხვა ასე ვთქვათ პრობლემები რაშიც ვერ შევხვდა, მაგრამ აი ეს თემები ვთქვათ სოციალური თემები ხო ნაკლებად არის გაშუქებული და ნაკლებად არის ყურადღება მიქცეული კინოში. ფაქტიურად აი რამოდენიმე ძალიან რაც ახალ ფილმებს თუ გადავხედოთ, რაღაც მოკლემეტრაჟიანი ფილმები არის კინოცენტრის მიერ დაფინანსებული, რომელიც ეხმაურება ამ თემატიკას. და ნუ ნელ-ნელა რაღაც მოდის თითქოს და ეს ტალღა, მაგრამ მაინც ჯერჯერობით რაღაც ისე ვარ. ამ კუთხით რეჟისორები, კინორეჟისორები განსაკუთრებულად არ მუშაობენ. აი შენ როცა გადაიღებ? მე თეატრის რეჟისორი ვარ, მე თავის თავად ალბათ სხვა კუთხით უნდა ვიმუშაო, თუნდაც იგივე სოციალურ თემატიკაზე. ფილმს რო გადავიღებ, ნახოთ. სანამ გადაიღებ? სხვათაშორის აი ახლა ხანდახან ხომ მეც ვადევნებ თვალს, ზუსტად ყველაფერს ასე ვთქვათ ყველა თემაზე საუბრობენ და ჭორაობენ იმ სერიალში ჩემი ცოლის დაქალებში, მაგრამ რატომღაც ყველაზე ნაკლებად აქცევენ ყურადღებას იმ სოციალურ თემებს. სოციალურ თემებს რა. ანუ ეს შეიძლება იყოს ეს სერიალი რაღაც გარკვეული პლატფორმა, რომელმაც შეიძლება კარგი დამუშავების ასე ვთქვათ შედეგად ეს თემა ძალიან კარგად გააშუქოს. მაგრამ რატომღაც და არის ვთქვათ ისეთ თემები ამ სერიალში ვთქვათ რაღაც წამოიწია წინ, რაც მანამდე არ იყო ვთქვათ არტიკულირებადი, მაგრამ მაგალითად
ну политикури дамокидеблебеби рагацеби тундац гашаржები калдаублебеби კი ბატონო რაღაც მაგრამ ის რაც შეეხება ვთქვათ კაპიტალს და რაც შეეხება სიღარიბეს და რაც შეეხება სიმდიდრეს და ხო აი ეს არა ეს აბსოლუტურად დაკარგულია მაინც საბოლოოდ რაღაც ერთი კუტოკის საჭურაო იმაში ხო თუმცა როგორც მაყურებელს გიჩნდება მოთხოვნილება რომ იყოს კი ბატონო რატომაც არ უნდა იყოს ზუსტად მე თუ კი ამაზე არის საუბარი ზუსტად ამას ვამბობ რომ ამ სერიალმა დაიკავა რაღაც გარკვეული პლატფორმა ძალიან სერიოზული პლატფორმა რომელშიდაც ასე ვთქვათ შეიძლება გამჟღავდეს და გამოვლინდეს ის სიდუხჭირე რაც მართლა ადამიანებს ხო მაგრამ რატომღაც აი ამ კუთხით არ მიდის მუშაობა თქო არ ვიცი ხე ეს მათი სტრატეგია თუ რაღაც საერთოდ მე ვფიქრობ რომ ქართული საზოგადოება ამ კუთხით და ამ თემაზე გულგრილი არის რა და რატო არის გულგრილი არა ეს მათი ბრალი არა ეს მე ვფიქრობ რომ ხო ზუსტად იმის ბრალი არის რომ ისეთ რაღაცებზე კეთდება აქცენტი ხოლმე თალ მედიით რაღაც ხო რომ ძალაუნებურად ჩვენ ჩაგვაბეს რაღაც სხვა დისკურსში რა და აი ეს იმიტომ რომ თქვა ჩემი აზრით სახელმწიფო ვერ აგვარებს რაღაც სოციალურ პრობლემებს აქედან გამომდინარე მას გადატანა ხდება აქცენტების სხვა თემებზე რომ გადავიტანოთ აქცენტები რაღაც სხვა თემებზე და წარმატებით ეს გამოსდის პრინციპში ხო ხო ჩვენთან და ეს არ მხოლოდ ასე ვთქვათ ქართული მომენტი არის მე ვფიქრობ რომ დღეს საერთოდ აი დიდი სივრცე რასაც ქვია ეს კაპიტალისტური სივრცე ხო ძირითადად წარმატების ფორმულაზეა აგებული ჩვენ არ მოგწონს ადამიანები რომლებიც ჩვენ წარუმატებლობას ვერ ვიტან წარმატება არის მთავარი და შესაბამისად ესეთი გმირი ესეთი კინო პერსონაჟი ან თუნდაც პერსპექტივა ვისაც აქვს რომ წარმატებული გახდეს თუნდაც მედიით რაც შუქდება აი წარმატებულობა ჩვენთვის უფრო აი რაღაც გაკულტებამდე მიყავს რა ეს ასე ვთქვათ ცნება წარმატება და აქიდან მიმართული კინოულია ჩვენთვის მაგით ხდება ხო წარმატება ცოტა გაუგებარი რა არის წარმატებული ადამიანი ხო ცოტა დასაცინიც არის ხო ცოტა ხო დასაცილოც არის რა იმიტომ რომ ნუ ისეთ წარმატებულებსაც ხედავთ ხოლმე რომ ხო ნუ ხო ნებისმიერ ტოკ შოუ რო ავიღოთ ან თუნდაც რო ავიღოთ ნებისმიერი ავთქვა მედიაში ეს ყოველკვირეული რაღაც სტარები ესენი ისინი ხო ყოველკვირეული кошмарები ყოველკვირას რო რაღაც ხო თუნდაც ავიღოთ რაღაც ტოკ შოუები ხო რაღაც იქ გჭირდება რაღაცი წარმატებული ადამიანი გჭირდება ან ასე ვთქვა ისეთი მარგინალიც თუნდაც რაღაც ენდენციურად მარგინალური წარუმატებელი ადამიანი რა თუმცა რომელიც ერთ დროს წარმატებული შეიძლება გახდეს კაი ზედმეტში არა არა ძალიან საინტერესოა შეგვიძლია კიდე ერთი ხუთი წუთი და ხო ანუ წარმატების კულტი ეს არის ზუსტად ამ ეკონომიკური სივრცის დამახასიათებელი ხო ამ ეკონომიკური სივრცისთვის დამახასიათებელი რომ კაპიტალისტური ეკონომიკური სივრცისთვის დამახასიათებელი აუცილებელი არის წარმატების ასე ვთქვათ რაღაც იდეოლოგიური ვიზირება. და თუნდაც ნებისმიერი ამერიკული ფილმები რო ავიღოთ, ხო, ადამიანები არიან პერსონაჟები, რომლებსაც პრობლემები აქვს და საბოლოოდ ტიტრები რო წავა, ჩვენ უკვე ხვდებით, რომ აი ესენი წარმატებას მიაღწევენ, ესენი იქნებიან ბედი. ის როგორც ხელოვანს თუ ჭირდება საერთოდ წარმატება, აი ის წარმატება რეალურად რას საზოგადოება გვთავაზობს. წარმატება ახლა რა თქვი, ნუ თავს ო, იცი რა არის რომ წარმატება ნამდვილად ვითარდება აი. ასე გააჩნია მისთვის რა არის წარმატება. ხო. გააჩნია მისთვის რა არის წარმატება. ხელოვნება ყოველთვის რაღაც დაკარგვას მოითხოვს, რაღაც გარკვეულ წილად საკუთარი თავისაც, თუნდაც რა. ანუ ცოტა რომ უდგები ამ საკითხს და ცოტა რომ შიგნით და ღრმა შედიხარ საკუთარი თავის დაკარგვას უფრო მოითხოვს. წარმატება იმდენად მნიშვნელოვანი ალბათ ნუ არ ვიცი რა შეიძლება ხელოვანისთვის თავისთავად რაღაც წარმატება შეიძლება იყოს რაღაც ჯილდო ან ფესტივალი ან რაღაც მაგრამ
ხელოვანისთვის მიეცეს საშუალება რაღაც განახორციელოს. ხელოვანისთვის ამით არ უნდა დამთავრდეს რაღაც რა. ანუ ხელოვანისთვის თუ კი რაღაც ფთავრდება და რაღაცა გარკვეულ წარმატებას ის გრძნობს და ის კვაკუფული ამით იქ ამთავრდება ის რაღაც გარკვეულ წილად. ამიტომაც აა რაღაც რო ყოველთვის პროტესტი მაქვს და არ მიყვარს ხოლმე, როცა უყურებ ხოლმე რაღაც ან როცა კეთდება რაღაც ხელოვანის იუბილე ან რაღაც ეს რაღაც ან რაღაც ის გაუგებარი არის ჩემთვის რა. ანუ რაღაც ძალიან გაუგებარია და ძალიან არ ვიცი ხო, აა ვიღაცა შეიძლება მოსწონს და რაღაც, მაგრამ ჩემთვის ნუ გაუგებარია რას ნიშნავს იუბილე. ჩარლი ჩაპლინს არ გადაუხდია იუბილე შეგაცოდა და იმას რა ქვია მარლონ ბრანდოს და რა ქვია არ გადაუხდია ნამდვილად იცი. აა 95 წლის იუბილე ან 95 წლის აი მაგამდე ვერც მიახსენებს საწყლე. ხო და სუსტად ეს ანუ ხელოვანეს არ ჭირდა. ანუ მე მაინც ესე ვიტყვი რა ტრადიციონალ ყოველ შემთხვევაში არ უნდა მიულტოდეს ამის ხო წარმატება ობიატეური თვალსაზრისით წარმატება რას ნიშნავს? ხო ობიატეური თვალსაზრისით წარმატება ნიშნავს კომფორტს, თბილ გარემოს, ასე ვთქვათ, წვდომას, რაღაც აი მუხეში საგნების წვდომას, ხო იქ მანქანა იქნება მომხმარებლური, ასე ვთქვათ, ესე და თავისთავად ამ კაპიტალის შენარჩუნებას ნიშნავს ალბათ ხო და თავისთავად რაღაც გარკვეული სოციალური სტატუსი. ეს არის რაღაც გარკვეულ ობიატეურ დამოკიდებულება წარმატების, ხო? და აქ ჩერდება უკვე. ხო, რენ ისეთ ხელოვანებს რომელსაც მიეცათ ეს საშუალება, მაგრამ რაღაცა მაინც გაექცნენ, ხო? თქვა თან. არა, ეს ეს ზუსტად როგორ მომენტია ეცი ამის, აი ესეთი წვდომა თუნდაც აი უხეში საგნების წვდომა, ყოველას უნდა კონდეს. ხელოვანს, არა ხელოვანს, ეს არ უნდა იყოს. არა, არ იყოს ეს მისტიკა. ეს არ უნდა იყოს, ასე ვთქვა, ფეტიშის საგანი. ეს უნდა იყოს ჩვეულებრივი, ნორმალური. ამის შემდეგ კარგავს ეს რაღაც გარკვეულ ასე ვთქვათ ფეტიშის საგნის ფუნქციას, როცა ყოველასთვის ხელმისაწვდომია. ხო, თუ არა ეხლა როცა ყოველასთვის ხელმისაწვდომია, რა მაშინ ხდება ეს რაღაც საფეტიშო? აქედან გამომდინარე, რომ ეს, რასაც ქვია მანქანა და რაღაც ეს, ის ნორმალურ ჩვეულებრივ, კარგ გამართულ სახელმწიფოში ეს უკვე ადამიანისთვის არ უნდა იყოს პრობლემა რა. თუნდაც რო ავიღოთ ხო, რატო არის რაღაც ევროპაში ვთქვათ ხელოვნება, უფრო ევროპაში ვთქვათ ხელოვნება რაღაც ახალ და ახალ ფორმებს, ახალ და ახალ ძიებებში გადადის და რაღაც. იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ მატერიალური გარემო მეტნაკლებად მოგვარებული არის. ხო და დღეს ჩვენთან ეხა რა ხელოვნებაზეა საუბარი? ფეხით რამდენ ფეხითა ადამიანები შიმშილობენ ახლა ხო, რეალურად გვავიღოთ ხო, შიმშილობენ ადამიანები. შეიძლება ამას არავლენენ, არ მათხოვრობენ რაღაც, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ამის გასაჭირი არის ამის გასაჭირი რეალურად და უპირველეს ყოვლისა რა თქმა უნდა ხელოვნება გვერდზე უნდა გადაიდოს და ამას დაიწყოს ფიქრი. მაგრამ რო დაუკვირდეთ რა ასეცით, რომ იმდენ მარაზმში იხარჯება ხელოვნების კუთხით რაღაც გარკვეულ, ხო, ხელოვნების სახელ თანხები იმდენ სისულელეში და იმდენ რაღაც იმაში, რომ აი აქ უკვე ცოტა უსამართლობის რაღაც მომენტი დგება ხო რა, რაღაც მომენტში პროტესტი უნდა გაგიჩნდეს მე მგონი. ხო, თავისთავად რა, რომიდან იხარჯება ძალიან დიდი რაღაც ისეთ მობილიზებული თანხები, რომ ვიღაც 3-4 სტარი ვთქვათ გამოჩდეს რაღაც კონცერტზე, ვიღაც ორმა ამან წაიყვანოს, რომელსაც რო გადავრთავ ტელევიზორს ყველა არ ხსევ ხედავ და აქა გამოდიხარ აგერ ქალაქში და აქაც კი ხედავ და რაღაცა ყველგან ყოფები არიან. ხო, რაღაც ნუ მოკდავები არ არიან ფაქტიურად ხო და არიან ადამიანები, რომლებიც მართლა აკეთებენ საქმეს და უნდა და მინიმალური თანხები ჭირდებათ. ხო, მინიმალური ელემენტარული თანხები ჭირდებათ, მაგრამ რატომღაც ამას ნაკლებად ყურად. ხო, თავარი ხო ხელოვანისთვის დღეს ეს მომენტი გახდა უკვე. ხელოვანისთვის ამ შემთხვევაში ცოტა ბრჭყალებში მომწერი. ხო, რაც სიტყვაც კი უკვე ხო, რაღაც უკვე რა თქმა უნდა, ხო. კი, და თავარი აი ბექგრაუნდის მომენტი რა, რა ბექგრაუნდი აქვს რა. იმის იქით ის ხარისხს აკეთებს იმაზე, ანუ არა აქვს მნიშვნელობა. თავარი არის რაღაც ბექგრაუნდი რა. და ფაქტობრივად ამ ბექგრაუნდზე აპელირებს შეიძლება ითქვას მთელი ეს
ბიუჯეტი. Სწორედ ამიტო არის თქვა, რომ დაუბრუნდეთ ჩვენ დასაწყისი კინოსკოლაში, ალბათ ყველაზე ისეთ გამართული პროექტი, სადაც მე ჩემ კოლეგებს ბევრ ახალგაზრდა არგო ისე ვთქვა ცოდნე ადამიანს მიეცა საშუალება, რომ რაღაც ელემენტარული პირობები ამ პროგრამით მოეგვარებინა და მე მგონი ეს ის პროგრამა არის, რომელიც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს და უნდა გახდეს პერმანენტული, ყოველწლიური და ამისათვის მე მგონი კინოცენტრმა ყველაფერი უნდა გააკეთოს და არიან იქ ადამიანები, რომლებიც ამისათვის ყველაფერს აკეთებენ. მადლობა ლევან. დიდი მადლობა, რომელთაც დიდ მადლობას გადავუხდით ყველა ჩვენთანგან, იმიტომ რომ მართლა საქმეს აკეთებენ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. კიდე გელტები, როცა შეძლებ. ჩვენი სტუმარი იყო რეჟისორი ლევან ბიბილეიშვილი, ჩვენ გვეულდება წინ რეკ